უნდა დამეწინა. საათს გახვედე, ვარაუდობდი დაძინება საერთოდ ღირდა თუ არა. გადავწყვიტე რომ გამეთია. ჩემ ყურადღება ერთმა ფრაზამ მიიპყრო, რომელიც ჩემ კომპიუტერში ამოვარდა. როგორ მოკვდებიან? თავში 1000 აზრი მიტრიალებდა. ვინ როგორ მოკვდებოდა? და ეს რა უცნაური თამაში იყო. ფრაზას დავაჭირე, რომელმაც პატარა ფანჯარა ამოაგდო, სადაც სახელი, გვარი და დაბადების წელი უნდა ჩამეწერა. ვფიქრობდი, რომ ჯერ იმის სახელს ჩავწერდი, ვინც უკვე მოკვდა. ჩემი ძველი მასწავლებელი გამახსენდა. ის საკმაოდ არაჯანსაღ ცხოვრებას ეწეოდა. დიდი მიხვედრა არ უნდოდა, რომ ის მალე მოკვდებოდა. ამიტომ ჩავწერე. ლევან ყოჩაშვილი, 1961 წელი, 7 აგვისტო. უკან გავიწიე და შედეგს ველოდებოდი. რამდენიმე წამის შემდეგ პასუხი მოვიდა. ლევან ყოჩაშვილი, ფილტვის კიბო, 2016 წელი, 12 სექტემბერი. დააღვნიშნე, რომ მომეწონა. დავიწყე ჩემი ძველი ოჯახის წევრის სახელების ჩაწერა, რომლებიც მოკვდნენ. ბაბუა ჩემით დავიწყე, რომელიც არ ვიცოდი რითი დაიღუპა, რადგან ძალიან პატარა ვიყავი და ამასთან ერთად ედა ჩემიც არ მეუბნებოდა მისეს. ავთო ანდრონიკაშვილი, 1927 წელი, 29 აპრილი. ის მოხუცი იყო, ამიტომ ვივარაუდე, რომ გულის შეტევით გარდაიცვალა. მისი ცხედარი არასდროს მინახავს. პასუხი მოვიდა. ავთო ანდრონიკაშვილი, თვითმკვლელობა. 1999 წელი, 17 ოქტომბერი. ვერ ვიჯერებდი. თარიღი სწორი იყო, მაგრამ მიზეზი? ბაბუა ჩემო მართლა თავი მოიკლა? დედა ჩემს დაურეკე. გვიანი იყო, მაგრამ როგორც ჩანს ეღვიძა. გახარებულმა მიპასუხა, მაგრამ როდესაც უთხარი თუ რა ვნახე, მისი ტონი მაშინვე შეიცვალა. ბაბუა როგორ მოკვდა? რას გულისხმობ? ამ დროს მაგას რატომ მეკითხები? თავი მოიკლა? ტელეფონში სიჩუმე იყო. შემდეგ კი როგორ გაიგე? უთხარი რომ ამას არანაირი მნიშვნელობა არ ჰქონდა და შემდეგ ყველაფერი მომიყვა. მან მითხრა რომ ბაბუა ჩემს ალცჰეიმერი ჰქონდა. იცოდა რომ სანამ მოკვდებოდა დაიტანჯებოდა. დეპრესიაში ჩავარდნილმა კი გადაწყვიტა რომ თავი მოეკლა. მე არ მithქვამს თუ როგორ გავიგე ეს ყველაფერი. უთხარი რომ არანერვიულა და დაეძინა. მე საიტს დაუბრუნდი. შეუძლებელი იყო, მაგრამ საიტმა მისტიურად იცოდა ყველა ადამიანის რეალური სიკვდილის მიზეზი. ცნობილი ადამიანების სახელებს წერდი, რომლებიც დაიღუპნენ. სიკვდილის მიზეზი ყველა სწორი იყო. შემდეგ კი ყველაზე დიდი შეცნობა დაუშვი და ჩავწერე იმ ადამიანის სახელი, რომელიც ჯერ არ მომკვდარა. არ ვიცი ეს აზრი რატომ მომივიდა. ალბათ მაინტერესებდა რა სიტყოდა საიტი. მე ჩავწერე ჩემი ძალიან კარგი, მაგრამ ამავდროულად ძალიან სულელი მეგობარის სახელი, ალექსანდრე გოგებაშვილი, 2002 წელი, 2 ივნისი. დიდი ცოტა ხნის შემდეგ პასუხი დაიდო. ალექსანდრე გოგებაშვილი, კისრის მოტეხილობა, 7 აგვისტო, 2021 წელი. თუ მოდიოდა სამსახურში. უკვე შუა დღის პირველის ნახევარი იყო, როცა პოლიციისგან ზარი მივიღე. ალექსანდრე თვრალი ბეტონზე კისრით დაეცა და ტკივილისგან გარდაიცვალა. მე ვერაფერს ვერ ვამბობდი, სკამზე ჩამოჯექი. საიტი მართალი იყო. ალექსანდრე ზუსტად იმ დროს დაიღუპა, როცა ნაწინას არ მეტყოლები იყო. მე კი ვერაფერი გავაკეთე, რომ ხელი შემეშალა. საიტი გავხსენდა 5 წუთი მიშტერებული ვუყურებდი. ალექსანდრეს სახელი ჩავწერე, რომ დავწუნებულიყავი, თარიღი სწორად წავიკითხე თუ არა. შემდეგ გავაანალიზე, თუ რა შემეძლო ამ ინფორმაციის საშუალებით. შემეძლო ჩემი ყველა ოჯახის სახელი ჩამეწერა, მათი სიკვდილის თარიღი გამეღო, მაგრამ შემდეგ ჩემი ძმის სახელი ჩავწერე. მე სიჯმა კი სრულ პანიკაში ჩამაგდო. ლევან ანდრონიკაშვილი, ავარია, 11 აგვისტო, 2021 წელი. ის რამოდენიმე დღეში დაიღუპებოდა. ალექსანდრესგან განსხვავებით, მას ყველაფერი გავაგებინე. მას ვემუდარებოდი, რომ ერთი კვირა სახლში დარჩენილიყო და რომ მისი სიცოცხლე საფრთხის ქვეშ იყო. როცა შემეკითხა რატომ, მე უპასუხე, რომ უბრალოდ მენდოს. ჩვენ ძლიერი კავშირი გვქონდა და მენდობოდით ერთმანეთს, იმის მიუხედავად, თუ რა უცნაურობას ვეტყოდით ერთმანეთს.
მინდოდა მეთქვა ნამდვილი მიზეზი, თუ რატომაც უთხარი ეს, მაგრამ სიტყვები ყელში გამეყინა, რადგან ფიზიკურად ვერავის ვეთყოდი თუ რა აღმოვაჩინე. შემდეგ უთხარი, რომ მანქანა არ გაინწრია და ის დამთანხმდა. ისევ ვერ ბედავდი, რომ სიმართლე მეთქვა, რადგან ეს საიდუმლო მხოლოდ მე უნდა მცოდნოდა. 11 აგვისტო დადგა, მას დაურეკე და ყველაფერი წესრიგში იყო. ის წყნარად იყო და არანაირი მიზეზი არ ჰქონდა, რომ სახლიდან გასულიყო. ამის გაგების შემდეგ, როგორც იქნა მომეშვა, განვიტვირთე და დავიძინე. მაგრამ როდესაც შემდეგი დღე დადგა, კიდევ ერთი ზარი მივიღე. ჩემი ძმა ავარიაში დაიღუპა. როგორც აღმოჩნდა, მის საჭმელში დიდი რაოდენობით ციცაკა იყო, რაზეც მას ძლიერი ალერგია ჰქონდა და იხრჩობოდა. იმის მაგივრად, რომ სასწრაფოში დაერეკა, გადაწყვიტა, რომ თვითონ მისულიყო მათთან, რომ დრო არ დაეკარგა. რამდენიმე კილომეტრს გავლის შემდეგ კი სასწრაფოს შენობას მიეჯახა და დაიღუპა. ამის შემდეგ დავიწყე სახელების ჩაწერა, რომლის გადარჩენაც ჯერ გვიანი არ იყო. როცა ჩემი ახლობლები მოვრჩი, უცხო ადამიანების ძიებაც დავიწყე, რომლებიც უბედური შემთხვევებისგან დაიღუპნებოდნენ. როგორც ალექსანდრე, მე უბრალოდ ვერ ვიტყოდი ვერაფერს, თუ საიდან ვიგებდი ამის შესახებ ინფორმაციას. რაც საიტზე იყო, ეს იყო ნამდვილი ბედის წერა, რომლის შეცვლაც შეუძლებელი იყო. როცა დღეები გადიოდა და ხალხი იღუპებოდა, უკვე დანებებას ვაპირებდი. ბოლოში კი მხოლოდ ერთი სახელი დარჩა, რომელიც ჯერ საიტზე არ დაწერილა. ეს იყო ჩემი სახელი. დაუყოვნებლივ ჩემს სახელი ჩავწერე. ილო ანდრონიკაშვილი, თვითმკვლელობა, 18 აგვისტო, 2021 წელი.